შვიდობა საქართველოს მეტი სიკეთე თბილისის კალაძის დაპირება რეალობა კი სრულიად საპირისპირო. კალაძის მერობის კანდიდატად მესამე წარდგენისას ოპოზიციას ახსენდება შენობების ნგრევა, გამოსახლებული მოქალაქეების სიცოცხლისთვის საშიში ინფრასტრუქტურა, სოციალურად დაუცველი ადამიანების გაზრდილი რაოდენობა, მერიიდან გათავისუფლებული რეპრესიული მოხელეები. Am რეალობაზე მერობის კანდიდატად წარდგენილს არაფერი უთქვამს, თუმცა მას ახსენებენ ოპონენტები. Რა გარანტიები მიიღო თვითონ კალაძე მოცნების კიდევ ერთხელ მხარდაჭერისგან და როგორ აფასებენ მის წარდგენას ოპოზიციაში? სალომე ლაბაძევრცლა თემის შესახებ. დავიწყოთ იმ პარტიებით, რომლებიც თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობენ და გეგმავენ, რომ 4 ოქტომბერს კახა კალაძეს საკუთარი კანდიდატი დაუპირისპირონ. Ვინ იქნება კალაძის კონკურენტი? ამაზე გიორგი გახარიას პარტია და პარტია ლელო ჯერ არ შეთანხმებულან, თუმცა აქ ამბობენ, რომ კალაძის დამარცხება შესაძლებელია და ეს მათ შორის გუშინდელმა შეკრებამაც დაადასტურა. გუშინდელ პრეზენტაციაზე განსაკუთრებულ ყურადღებას თავად კახა კალაძის გამოსვლა იქცევს, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ იყო ვრცელი, კალაძემ ამ გამოსვლაში ერთი აქცენტიც კი არ დაუთმო საუბარს თბილისში არსებულ პრობლემებზე. მაგალითად, მას არაფერი უთქვამს სატრანსპორტო კრიზისის შესახებ, არაფერი უთქვამს არც ურბანულ ქაოსზე, არ უხსენები არც 10,000-მდე შენობა, რომელიც ავარიულ მდგომარეობაშია და არც ის 200,000 ადამიანი, რომელიც თბილისში ოცნების მმართველობის პირობებში ისევ სოციალური შემწეობის მიმღებად რჩება. და რაც განსაკუთრებით საყურადღებოა, კალაძეს ასევე არ გახსენებია თუნდაც სულ ცოტა ხნის წინ სადგურის მოედანზე მომხდარი, როცა ავარიული შენობის ჩამოშლის შედეგად 2 ადამიანი დაიღუპა. ამ ფონზე კი ისევ კახა კალაძის შერჩევა თბილისის მერობის კანდიდატად უკვე მესამედ ქართული ოცნების მხრიდან ეს ამ პოლიტიკური ჯგუფებისთვის აჩვენებს მხოლოდ იმას, რომ ოცნებისთვის მნიშვნელოვანია კალაძის კორუფციული კავშირების შენარჩუნება, თბილისელების პრობლემები კი ამ პოლიტიკური გუნდისთვის ნაკლებად ან საერთოდ არ არის საინტერესო. ქართულმა ოცნებამ თბილისის მერობის კანდიდატად მესამევადით წარადგინა ყველაზე კორუმპირებული მოქმედი მერი კახა კალაძე. ადამიანი, რომელმაც თბილისის მუნიციპალიტეტის მერია აქცია მთელ საქართველოში ყველაზე კორუმპირებულ უწყებად. ქალაქში, სადაც არის 10,000 ავარიული შენობა, სადაც არის 200,000 სოციალურად დაუცველი და ამავდროულად ეს არის ადამიანი, რომელიც არის ღიად პრორუსი, რომელიც ევროკავშირის ელჩს გაგდებით ემუქრება. ამას თბილისი ნამდვილად არ იმსახურებს. მისი მესამე წარდგენა არის უბრალოდ კორუფციის კიდევ ერთხელ დაბეჭდვა ამ ქვეყანაში და კორუფციის კიდევ ერთხელ წახალისება დედაქალაქში. თვითონაც აშკარად ძალიან გაურკვევლობაში იყვნენ, იმიტომ რომ ეს წარდგენა და ეს ხელახლა კანდიდატად დაყენება შესაძლოა კალაძისთვისაც უსაფრთხოების ბილეთი იყოს, რომ შემთხვევით ერთ დღესაც ისიც თორნიკე რიჟვაძის მსგავსად არ ვიხილოთ, სინაბიჯე ეწინააღმდეგება რეალურად ქართველობას, ეწინააღმდეგება რეალურად იმ ღირებულებებს, რომელსაც ხვალ ედავება და მოდი მიხედოთ თავიანთ კაცობასაც, თავიანთ ქართველობასაც, ოჯახის სიწმინდეს ეგ ხალხი ვერავის ვერ ასწავლის. რაც შეეხება იმ პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც 4 ოქტომბერს დაგეგმილ პროცესს უწოდებენ რუსულ სპეცოპერაციას და ამ პროცესში მონაწილეობას არ გეგმავენ. აქ ნაციონალურ მოძრაობასა და კოალიციას ცვლილებისთვის გულისხმობთ, სადაც ანცხადებენ, რომ მათთვის საერთოდ არ არის საინტერესო, ვინ წარადგინა ქართულმა ოცნებამ მერობის კანდიდატად და ასევე ნაკლებადაა საინტერესო ისიც, ვის დაუპირისპირებს მას პარტიების ნაწილი ოპოზიციიდან. თუმცა ის, რომ ქართული ოცნება მაინც ინარჩუნებს კავშირს კახა კალაძესთან და ის, რომ გუშინდელ ღონისძიებას თავად ოლიგარქი ივანიშვილიც ეს ამ პარტიებისთვის აჩვენებს იმას, რომ კახა კალაძემ შიდა პარტიულ დაპირისპირებაში შეძლო პოზიციების შენარჩუნება და ის სავარაუდოდ ბიძინა ივანიშვილს კორუფციის გზით მოპოვებული მილიონობით ლარის გადახდის გრაფიკზეც შეუთანხმდა. სწორედ ეს არის ის ვერსია, რომელიც ჯერ კიდევ კალაძის წარდგენამდე ოპოზიციონერების მხრიდან აქტიურად ვრცელდებოდა. დინარაძე ამ ყველაფერში გრანდიოზულად დამარცხდა, 800 მილიონი დაუჯდა კახა კალაძეს, რომ მესამე წარედგინათ თბილისის მერობის კანდიდატად. ის 800 მილიონი, რომელიც ხოდაშორის თბილისელებისგან მოიპარა. შესაბამისად, არ მგონია, რომ ამით ბედნიერი იყოს კახა კალაძე. კახა კალაძის მერობას როგორ აფასებენ თბილისელები, ეს ეთყობა იმ საარჩევნო შედეგს, რა შედეგებიც თბილისში დაიდო, სადაც ქართულმა ოცნებამ პირწმინდად აი იმ გაყალბებების და უბედურების ფონზეც კი, რაც ქართულმა ოცნებამ არჩევნებზე გააკეთა, მაინც წააგო. ამიტომაც არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნებოდა ქართული ოცნების კანდიდატი, არც იმას აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება იმ ოპოზიციის კანდიდატი,
რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ ამ რუსულ სპეცოპერაციაში მონაწილეობა მიიღონ. 4 ოქტომბერს საქართველოში არჩევნები არ ტარდება, ეს არ არის არჩევნები, ეს არის რუსული სპეცოპერაცია საქართველოს მოქალაქეების ევროპული მომავლის წინააღმდეგ, ამიტომ ჩემთვის აბსოლუტურად სულერთია კახი კალაძეს თუ რომელიმე სხვა კრიმინალს დააყენებდნენ ეგრეთ წოდებული მერობის კანდიდატად, ეს არჩევნები არის არალეგიტიმური. ღონისძიების დასრულების შემდეგ, სადაც როგორც უკვე აღინიშნა, კახა კალაძე საკმაოდ ვრცელი სიტყვით წარდგა, მას მედიასთან აღარ უსაუბრია, თუმცა სავარაუდოდ მალე კალაძე უკვე შეუდგება წინა საარჩევნო კამპანიის განხორციელებასაც. ხოლო ვინ იქნება მისი კონკურენტი ოპოზიციიდან, ანუ ვის დაუპირისპირებს მას პარტია ლელო და ასევე გიორგი გახარიას პარტია, ამაზე ჯერ კიდევ მიმდინარეობს ამ პარტიებს შორის შეთანხმების პროცესი.